ეს არის ახალი სამზა ეთერში უცხოეთის სიახლეებით უბრუნდებით. ჩინეთში ისევ წყალდიდობა სებრძვიან ქვეყნის სამხრეთ და ცენტრალურ ნაწილში ბოლო რამდენიმე კვირაა გადაუღებლად წვიმს. მსხვერპლის რაოდენობა უკვე 60-მდე გაიზარდა. ადიდებულმა მდინარემ გზაზე სატვირთო მანქანა წალეკა, რომელშიც 14 მგზავრი იმყოფებოდა. ავარიის შედეგად 8 ადამიანი დაიღუპა, მაშველებმა 5 მგზავრი გადაარჩინეს, ერთი კი ამ დრომდე დაკარგულად ითვლება. ზოგიერთ რაიონს წყალდიდობასთან ერთად თავს მეწყერი და სეტყვაც დაატყდა. სტიქიის ზონიდან უკვე ასეულობით 1000 ადამიანი გაიყვანეს. 7 ადამიანი დაიღუპა, 43 კი დაშავდა ინდოეთში ავტოკატასტროფის შედეგად. ტურისტებით სავსე ავტობუსი, რომელსაც მომლოცველები ტაძარში მიჰყავდა, გზაზე მოცურდა და 15 მეტრის სიმაღლიდან ხევში გადავარდა. სამაშველო სამუშაოებს წვიმა და სიბნელე ართულებდა. ადგილობრივმა მცხოვრებლებმა კი მაშველები არაოპერატიულობაში დაადანაშაულეს და პოლიციის მანქანის მინები ჩაანსხვრიეს. დაშავებულები ახლომდებარე საავადმყოფოებში მოხვდნენ. მათი უმრავლესობის მდგომარეობა ახლაც კრიტიკულია. თურქეთის პრემიერ-მინისტრი სირიის სოფელ ტრემსეხში დატრიალებულ ტრაგედიას ახმაურება. რეჯეპტა ეპერდოღანი სირიის ხელისუფლებას გენოციდის მოწყობის მცდელობაში ადანაშაულებს. რამდენიმე დღის წინ ამ სოფელზე სამთავრობო ძალების იერის 220 ადამიანი შეეწირა. მათი უმრავლესობა მშვიდობიანი მოქალაქე იყო. სირიაზე სათქმელი აღარ დამრჩა. მსგავსი შემზარავი ხოცვა-ჟლეტა, გენოციდის მცდელობები და არაჰუმანური ძალადობა იმ რეჟიმის ნაბიჯებს გავს, რომლის დასასრულიც ახლოსაა. კუნძულ სენკაკუს ირგვლივ არსებული დავის გამო ტოკიოსა და პეკინს შორის დიპლომატიური ურთიერთობები დაიძაბა. იაპონიამ ჩინეთიდან უკვე გაიწვია კონსულტაციებისთვის ელჩი. გადაწყვეტილებას კი ცოტა ხნის წინ მომხდარი ინციდენტი უძღოდა. კუნძულ სენკაკუს აკვატორიაში სამი ჩინური ხომალდე გამოჩნდა, რასაც იაპონიის მხრიდან პროტესტი მოჰყვა. აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში მდებარე კუნძული უკვე მრავალი წელია ორ ქვეყანას შორის დავის საგანია. თელავივში ანტისამთავრობო დემონსტრაციაზე 40 წლის მამაკაცმა უსახსრობისა და გადასახადების გამო თავის დაწვას სცადა. დემონსტრანტმა სხეულის სერიოზული დამწრობა მიიღო. ექიმები ამბობენ, რომ მისი მდგომარეობა ის კრიტიკულია. მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის გასაპროტესტებლად თელავივში წინა წელთან შედარებით ბევრად ნაკლები ადამიანი შეიკრიბა. აქციის მონაწილეები ძირითადად საზოგადოების ღარიბ და საშუალო ფენას წარმოადგენდნენ. დიდი ბრიტანეთის ქალაქ ბრისტოლში ანტიისლამური დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებითა და დაკავებებით დასრულდა. ინგლისური თავდაცვის ლიგის 300-მდე მხარდამჭერი ქუჩაში ბრიტანულ კულტურაზე ისლამის ნეგატიური გავლენის გასაპროტესტებლად გავიდა. ადგილობრივმა მუსლიმანებმა კი აქტივისტები რასიზმში დაადანაშაულეს და კონტრდემონსტრაციის მოწყობა სცადეს. სიტუაციის განმუხტვას პოლიცია შეეცადა. სამართალდამცველებმა ანტიისლამური გაერთიანების 11 წევრი დააპატიმრეს.